ოკუპანტი ქვეყანა საქართველოს ხელისუფლებას პროვოკაციულ ქმედებებში და პოლიტიკური სპექტაკლის მოწყობაში ადანაშაულებს. რუსეთის საგარეო უწყება საქართველოს მოქალაქეების მიერ ეგრეთ წოდებული გამყოფი ხაზის გადაკვეთის ფაქტებს განცხადებით ეხმაურება და საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებს გამოიყენოს ყველა ხელმისაწვდომი ფორმატი, დაიწყოს დიალოგი და წერტილი დაუსვას პროვოკაციულ მოქმედებებს. ოფიციალური მოსკოვი საქართველოს გარდა ამერიკის შეერთებულ შტატებსაც აკრიტიკებს და აცხადებს, რომ სახელმწიფო დეპარტამენტის მხარდამჭერი განცხადებებით ძირს უთხრის ვაშინგტონის როგორც ჟენევის მოლაპარაკებების მიუკერძოებელი მონაწილის პოზიციას. განცხადებაში საუბარია 11 ივლისს საოკუპაციო ძალების მიერ საქართველოს მოქალაქის 33 წლის ზაზა გახელაძის უკანონო დაკავებაზეც. სამინისტროს მტკიცებით ნახევრად ავტომატური იარაღით შეიარაღებულმა გახელაძემ ეგრეთ წოდებული საზღვარი გადაკვეთა და რუსის სამხედროების მიმართულებით დაახლოებით 10 ჯერ გაისროლა. საპასუხო სროლის შედეგად კი ის ფეხში დაიჭრა. როგორც განცხადებაში აღნიშნული, დაკავებულმა ჩვენებებში აღიარა, რომ მან ეგრეთ წოდებული საზღვარი მიზანმიმართულად გადაკვეთა. მიუხედავად მსგავსი დარღვევების სერიოზული, ზოგჯერ პროვოკაციული ხასიათისა და რუსული მხარის განწყობის მოგვარდეს მსგავსი საკითხები მაქსიმალურად არაპოლიტიზებულად და რბილად, თბილისის სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ცდილობს პოლიტიკური სპექტაკლის მოწყობას და პასუხისმგებლობა სხვებზე გადააქვს. განსაკუთრებით უადგილოა მოცემულ სიტუაციაში რუსეთის დადანაშაულება პროვოკაციაში. მოუწოდებთ საქართველოს ხელისუფლებას დაასრულოს პროვოკაციული ქმედებები და განცხადებები, გამოიყენოს დიალოგისთვის არსებული ყველა ფორმატი რუსეთთან, აფხაზეთთან და სამხრეთ ოსეთთან. გვინდა ცალკე აღნიშნოთ პროვოკაციული კომენტარი საქართველოში ამერიკის საელჩოს და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მხრიდან, რომლებიც უკვე იქცა ამერიკისთვის ტრადიციულ ქცევად. იმის გარკვევის გარეშე რა მოხდა სინამდვილეში, იცავენ თავიანთ ქართველ ხელქვეითებს და მთელ ბრალს აკისრებენ მოსკოვს და ცხინვალს. ეს მინიმუმ ძირს უთხრის ვაშინგტონის როგორც ჟენევის დისკუსიის მიუკერძოებელი მონაწილის პოზიციას. რუსეთის მიერ გამოქვეყნებულ განცხადებას მწვავე შეფასებები მოჰყვა თბილისში. ოპოზიცია ოფიციალური მოსკოვის წერილს ქართული ხალხისთვის შეურაცხმყოფელს უწოდებს და ოკუპანტი ქვეყნის ქმედებებზე პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებს. მათი თქმით, რუსეთის საგარეო უწყების განცხადება საქართველოს ხელისუფლებისთვის დამამცირებელი და ცინიკურია. მიზეზი კი ქართული ოცნების არასწორი პოლიტიკაა, რომელიც რუსეთის წინააღმდეგ საერთაშორისო ასპარეზზე არაფერს აკეთებს. ეს არის დამამცირებელი საქართველოს ხელისუფლებისათვის, არის ცინიკური. მოხსენიებულია როგორც ამერიკის მოსწავლე თუ შეგირდად, არის შეურაცხმყოფელი ქართველი ხალხისათვის და ეს დაიმსახურა საქართველოს ხელისუფლებამ საკუთარი აი ესეთი ლოიალური და მორჩილი პოზიციის გამო. საერთოდ არ ვაღიარებთ მედვედევ სარკოზის შეთანხმებას და დაანებეთ თავი, ასე ვთქვათ, რუსეთის მოხსენიებას ოკუპანტად. აი აქამდე გათავხედდნენ და აქეთ ასე ვთქვათ გაღმა შეედავეს პოზიციებიდან გელაპარაკებიან იმის გამო, რომ არიჩენ საქართველოს ხელისუფლება პრინციპულობას, არ მიმართავს საერთაშორისო თანამეგობრობას, რომ ემუშავა მთავრობას და საგარეო საქმეთა სამინისტროს და 82 ტატუნაშვილის სია მოხდრილიყო ევროკავშირის და ამერიკის სანქციებში, რუსეთზე უკვე დაწესებულ სანქციებში უკრაინის გამო. რომ მოხდრილიყო ამ სანქციებში 2008 წლის საფრანგეთის პრეზიდენტის შუამავლობით მიღწეული, ევროკავშირის შუამავლობით მიღწეული ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმება. ბევრად ნაკლები ალბათობა იარსებებდა იმისა, რომ ასე აგრესიულად მოქცეულიყო ოკუპანტი და გაეტაცებინა ჩვენი მოქალაქეები. ეს იყო მორიგი, არა ადეკვატური, სრულიად შეუსაბამო შეფასება და განცხადება. ხო, შეიძლება არ უნდა გვიკვირდეს ახლა, როდესაც რუსეთის მხრიდან მუდმივად ხდება საქართველოს დადანაშაულება პროვოკაციულ ქმედებებში, მაგრამ როდესაც ჩვენს მოქალაქეებს ჩვენსავე ტერიტორიაზე იტაცებენ და უკანონოდ აღუკვეთავენ თავისუფლებას, ამაზე ერთადერთი ქმედითი რეაგირება, რასაც მუდმივად უნდა მიმართავდეს საქართველოს მთავრობა, ეს არის საერთაშორისო მედიატორების და საერთაშორისო ფორმატების ჩართვა მყისიერად იმისთვის, რომ ეს ფაქტები იყოს თავიდან აცილებული. მართულ გუნდში კი აცხადებენ, რომ ოკუპანტი ქვეყნის რიტორიკა მნიშვნელოვნად შეცვლილია. მათი თქმით, შემაშფოთებელია, როდესაც უკანონო საოკუპაციო ხაზების დამდგენი მხარე პოლიტიკურ მნიშვნელობას ანიჭებს იმას, რასაც აქამდე საყოფაცხოვრებო ფორმატში განიხილავდა. შეერთებული შტატების და საქართველოს რაღაც პოლიტიკურ გაერთიანებას რუსეთის წინააღმდეგ უსვავს ხაზს.
ეს არის მცდელობა, რომ შიდა სერიოზული პრობლემები გარეთ გამოიტანოს და რაღაცა რუსეთისადმი საფრთხის ილუზია შექმნას, იმითი რომ თქვათ მონადირე დააკავეს სადღაც დაღესტანში და ეგ საოკუპაციო ხაზი გადაკვეთა ადამიანმა, რაც ხშირად ხდება იმის გამო, რომ ესეთი ხაზი პრაქტიკულად როგორც საზღვარი სახელმწიფოთა შორის არ არსებობს. ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება და განსაკუთრებით იმას, რომ ეს განცხადებები ზედ ედება განცხადებებს ლუგარის ლაბორატორიის თაობას. რუსეთის საოკუპაციო ძალების მიერ ზაზა გახელაძის დაჭრისა და დაკავების ფაქტს გმობს უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტრო. უწყების განცხადებით რუსეთი 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას არღვევს და რეგიონში სიტუაციის დესტაბილიზაციას ცდილობს. დაკავებების, გატაცებების, წამებისა და მკვლელობის პრაქტიკის განხორციელების გზით რუსეთი სისტემატურად და უპრეცედენტოდ განაგრძობს საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლის ნორმების დარღვევას. უკრაინა მუდმივად ადასტურებს საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ მხარდაჭერას და მოითხოვს, რომ რუსეთის ფედერაციამ დაუყოვნებლივ შეწყვიტოს მისი დესტაბილიზაციის მომტანი ქმედებები. ასევე უზრუნველყოს საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებათა და სადამკვირვებლო საერთაშორისო ორგანიზაციების შეუფერხებელი წვდომა, ისევე როგორც უზრუნველყოს დაკავებული და დაჭრილი საქართველოს მოქალაქის დაბრუნება. 33 წლის მამაკაცი რუსეთის საოკუპაციო ძალების წარმომადგენლებმა გამყოფ ხაზთან 11 ივლისს დააკავეს. დაკავებისას ეგრეთ წოდებულმა მესაზღვრეებმა ცეცხლი გახსნეს, რის შედეგადაც ზაზა გახელაძე ფეხის არეში დაიჭრა. სოფელ ქვემოჭალაში მცხოვრები მამაკაცი ჯერ ახალგორის წინასწარი დაკავების იზოლატორში, შემდეგ კი ცხინვალის საავადმყოფოში გადაიყვანეს. ის უკვე მე-6 დღეა ოკუპანტების უკანონო ტყვეობაში იმყოფება.